საქართველოსთან მიმართებაში, ზოგადად ამ რეგიონთან მიმართებაში განსაკუთრებული მომეტებული ინტერესი ჰქონდა რუსეთის უსაფრთხოების ფედერალურ სამსახურს, ეს ეგრეთ წოდებული FSB და სამხედრო დაზვერვის მთავარ სამმართველოს. ისინი ოპერირებდნენ განსაკუთრებულად აგრესიულად ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. დღეის მდგომარეობით ალბათ თუ გავიხსენებთ რუსეთის დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელის ბოლო პერიოდში გაკეთებულ განცხადებებს საქართველოსთან მიმართებაში, შეგვიძლია დაუშვათ, რომ მათ შორის ამ პროცესში ჩაერთო რუსეთის დაზვერვის სამსახურიც. საქართველოსში არსებული მოცემული სიტუაცია რუსეთს აძლევს კარგ შესაძლებლობას იმისათვის, რომ განახორციელოს როგორც მოკლევადიანი ერთჯერადი, ასევე გრძელვადიანი პერსპექტივაზე გათვლილი სადაზვერვო თუ უსაფრთხოების ოპერაციები. მათი დაინტერესების სფეროს დიდი ალბათობით დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, ეს იქნება პოლიტიკური ჯგუფები, ახალი პოლიტიკური ორგანიზაციები, სამოქალაქო სექტორი, მედია ორგანიზაციები, მსხვილი ბიზნესი, ცალკეული ექსპერტები, რელიგიური კონფესიები, მართლმადიდებლური ეკლესია, სხვადასხვა მოძრაობები, ეს ის ასეთ ფართო არეალია საკუთარ. რა თქმა უნდა, ეს და ცალკეული ინდივიდები, რომლებსაც სამიანთი რესურსებიდან გამომდინარე შეუძლია კონკრეტული ამოცანის შესრულება. ყოფილი თანამშრომლები, ძალოვანი ორგანიზაციის წევრები, თავდაცვის სამინისტრო, სპეცსამსახურები. ანუ მათ შეზღუდვა არ აქვთ ინტერესის საგანში. თავარი არის რა ტიპის ნაბიჯებს დგავს სახელმწიფო და როგორი ტიპის, ასე თქვა, დამცავ ზომებს იღებს იმისათვის, რათა არ დაუშვას ამ შემთხვევაში რუსეთის სპეციალური სამსახურების ინტეგრირება და აქტივობა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. ამ მიზნით ეფექტიანად და აქტიურად უნდა ემუშაოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, სადაც არსებობს კონდაზვერის დეპარტამენტი, რომლის პირდაპირ ამოცანა არის და იგი არის პასუხისმგებელი სახელმწიფოში კონსადაზვერო სისტემის შექმნაზე და მის მართვაზე და იგი აქტიურად უნდა თანამშრომლობს ამ მიმართულებით, მათ შორის თქვენს მიერ ნახსენებ დასავლეთ პარტნიორებთან, რომელთაც აქვთ კარგი გამოცდილება, ცოდნა და რესურსი, რომ დახმარება გაუწიონ საქართველოს უსაფრთხოების სისტემას